კვირის მთავარ თემებს და მოვლენებს კურიერის გუნდი წარმოგიდგენთ. ეს შაბათის კურიერია საღამო მშვიდობისა. შეეწირა თუ არა პრემიერი კვირიკაშვილი მარიხუანას კულტივაციის თემას. წყარო ქართული ოცნებიდან კურიერს ერთ-ერთი დახურული შეხვედრის დეტალებს უყვება. მოქმედმა დეპუტატმა, რომლის ვინაობასაც მისივე თხოვნით არ ვამხელთ, გითხრა, რომ მარიხუანას კულტივაციის ლეგალიზებაზე ოცნებაში საუბარი დაახლოებით 1 წლის წინ დაიწყო. თუმცა ამდენი ხნის განმავლობაში სკანდალური კანონპროექტის მუხრუჭი ყოფილი პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი იყო. ერთ-ერთ დახურულ შეხვედრაზე კვირიკაშვილმა თქვა, რომ სანამ ის პრემიერი იქნებოდა, მთავრობა არასდროს აუნთებდა მწვანე შუქს მარიხუანას პლანტაციების გაშენებას საქართველოში. არა და ამ თემას ბიძინა ივანიშვილი ლობირებდა. გამოდის, რომ ვერსია, რომელზეც ხელისუფლება აქამდე გველაპარაკებოდა, რომ ეს ცვლილებები საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გამო მიიღეს და სხვა გზა უბრალოდ არ ჰქონდათ, ტყუილია და გეგმა დიდი ხანია არსებობდა. კურიერის საპარლამენტო კორესპონდენტმა თეონა ცხომელიძემ გაარკვია ყველა მთავარი დეტალი, რასაც პარლამენტში კამერების წინ ლაპარაკობენ ან საპარლამენტო კულუარებში თემები, რომელსაც განიხილავენ. ახლა ის კურიერის ახალი ამბები სტუდიაში შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ძალიან ბევრი საკმაოდ საინტერესო ახალი ამბით, რომელიც პარლამენტიდან ჩამოგვიტანა. თეონა, მოდი დავიწყოთ სულ თავიდან ვერსიაზე, რომელიც ჩვენმა წყარო მოგვიყვანათ. ეს ხოთ შორის პირად საუბრებში ძალიან ბევრი ადასტურებს, რომ კვირიკაშვილი პირდაპირ ამბობდა, რომ სანამ ის იქნებოდა პრემიერი, საქართველოში არ იქნებოდა მარიხუანას პლანტაციები. თუ საუბრობენ ამ თემაზე დეპუტატები კამერების წინ? ცხადია, დეპუტატებს, რომლებიც არიან ოცნების რიგებში, ამ საკითხზე საუბარი უჭირთ, თუმცა ჩვენ ვესაუბრეთ დეპუტატს, რომელიც აღარ არის ქართული ოცნების წევრი და დავით ჭიჭინაძეს უფრო ღია და თავისუფლად შეუძლია ამ თემებზე საუბარი. ის იხსენებს შეხვედრას, სადაც ამაზე იყო საუბარი და არა მხოლოდ პლანტაციაზე. ანუ ის ადასტურებს, რომ იყო ეს მსგავსი შეხვედრაზე და მას ახსოვს, რომ პრემიერმა თქვა, რომ ვიდრე ის პრემიერია, ქვეყანაში არ მოხდება ლეგალიზება, ანუ პლანტაციებამდეც არ იყო წასული საქმე, ის ლეგალიზაციის წინააღმდეგიც იყო და მან ღია თქვა, რომ მისი პრემიერობისას ეს ვერ მოხდებოდა. ამ შეხვედრაზე დავით ჭიჭინაძემ ჩვენთან ისაუბრა. მოусმინოთ ამ კომენტარს. იქ იყო საუბარი დეკრიმინალიზაციასა და ლიბერალიზაციაზე და შესაბამისად ლეგალიზაციაზე აი ამ მიმართულებებთან და ყოფილ პრემიერს ბატონ გიორგის ყოველთვის ჰქონდა საკმაოდ ხისტი პოზიცია რა და ის არ უჭერდა მხარს ამას და იძახდა, რომ მისი პრემიერობის პერიოდში ნამდვილად არ მოხდებოდა ამ კანონის მიღება. პრინციპში ესე იგი კვირიკაშვილი იყო მუხრუჭი ამ კანონების მიღების. ამ თუ სხვა მიზეზის გამო კვირიკაშვილი წავიდა სახლში, თუმცა შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ერთ-ერთი თემა ესეც იყო იმ ძალიან ბევრ თემასთან ერთად, რომელიც გახდა მასა და ბიძინა ივანიშვილს შორის დაპირისპირების მიზეზი, თუმცა აი მაშინ, როდესაც ოცნებაში მიდიოდა ჯახი, როგორც ჩვენი წყარო ამბობს, და ჭიდაობა იქნებოდა თუ არა ეს თემა გატანილი, ამის პარალელურად ყველამ საზოგადოებამ და პოლიტიკოსებმაც საჯარო გზავნილი მიიღეს ბერა ივანიშვილისგან. ხო შორის რო შეემთხვევა, ხო თეონა ეს? კი, ანუ ქრონოლოგიურად, ესე იგი, მაისში ბერა ეს სიმღერა და ზუსტად 1 თვის მერე გიორგი კვირიკაშვილმა დატოვა თანამდებობა და ეს შეხვედრებიც და ამ საკითხის გააქტიურება სწორედ ამ პერიოდს ემთხვევა. დეპუტატები, ვინც ღიად ვერ საუბრობს ამ საკითხზე, თავისუფლად ადასტურებენ იმას, რომ გიორგი კვირიკაშვილი ნამდვილად წინააღმდეგი იყო ლიბერალური დამოკიდებულების, ლიბერალური ნარკოპოლიტიკის და მხოლოდ ის თანახმა იყო დეკრიმინალიზაციაზე და საუბარი იმაზე, რომ იქნებოდა თუნდაც ლეგალიზება კატეგორიულად წინააღმდეგი იყო ის ამ საუბრების. სხვა შორის ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს კიდე ერთი კომენტარი, რომელიც შეგვიძლია მოვისმინოთ. მირიან ციკლაურმა გააკეთა კომენტარი პარლამენტში ამ თემაზე. ზოგადად გიორგი კვირიკაშვილის პოზიცია ჩემთვის ცნობილი იყო, თავისთავად ცხადია, ახლა ჩვენ გვქონდა გარკვეული საუბრები გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ მისი პოზიცია, როგორც თვითონ აღნიშნავდა, უარყოფითი იყო ლიბერალური მიმართულებით ნარკოპოლიტიკის. ის რომ ოცნების გუნდში ივანიშვილს ჰქონდა მწვანე შუქი ანთებული მარიხუანას პლანტაციების გაშენებაზე დანარჩენები, მაგალითად პრემიერი იყო წინააღმდეგი. მოვლენები ქრონოლოგიურად რო დავალაგოთ, ემთხვევა კიდევაც, იმიტომ რომ თავდაპირველად წელიწად ნახევრის წინ შემუშავებულ კანონპროექტში საერთოდ არაფერი არ ეწერა მსგავს თემასთან დაკავშირებით. ის იყო სრულიად განსხვავებული სულისკვეთების კანონპროექტი, თუმცა ის თაროზე შემოდეს. რატო? ეს კანონპროექტი პარლამენტში შევიდა წელიწად ნახევრის წინ, იქ საუბარია მხოლოდ დეკრიმინალიზაციაზე, რომ განვასხვაოთ. ამ შემთხვევაში ისჯება ადამიანი იგივე მარიხუანის მოხმარებისთვან შენახვისთვის, თუმცა ეს არ იქნება ციხე. ლეგალიზაციის შემთხვევაში ადამიანი საერთოდ არ ისჯება. ეს იყო წყალგამყოფი ამ ორ გუნდს შორის, შეიძლება ითქვას. კანონპროექტის ავტორი, ერთ-ერთი ავტორი იყო ლევან კობერიძე, რომელიც დღეს გულდაწყვეტით საუბრობს ამ კანონპროექტზე, ვინაიდან მას მიაჩნია, რომ ერთადერთი სწორი გზა იქნებოდა სწორედ ამ კანონის მიღება და არა ლეგალიზაცია და მით უფრო უკვე პლანტაციებზე საუბარი. მოსვენით. პოზიცია და მსჯელობის კონცენტრაცია ძირითადად ხდებოდა დეკრიმინალიზაციასთან დაკავშირებით.
დეკრიმინალიზაციის ასპექტებს განვიხილავდით და ჩვენ საუბრობდით სწორედ იმაზე, რომ ძალიან სწრაფად ეს კანონპროექტი უნდა შემოსულიყო პარლამენტში და შემოვიდა კიდევაც ხანგრძლივი მსჯელობის შემდეგ და სხვადასხვა ჩვენი გუნდის ლიდერების მხრიდან იყო გაკეთებული მაშინაც განცხადება, რომ ეს კანონპროექტი რაც შეიძლება სწრაფად უნდა მივიღოთ იმ ფორმით, რა ფორმაზეც რა თქმა უნდა საზოგადოება შეჯერდებოდა. თუმცა ჩემდა სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ კანონპროექტზე მე ვფიქრობ, რომ ის კანონპროექტი ჩემთვის პირადად თუ ჩვენ ნარკოპოლიტიკაზე ზოგადად ვისაუბრებთ, ჩემთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის სწორედ ის კანონპროექტი. ძალიან საინტერესო იყო ის კომენტარები, რომელიც მოვისმინეთ, მით უმეტეს ცოტა ბურუსით მოცულ საკითხზე, საიდან გაჩნდა ეს თემა, ძალიან ბევრ კითხვას პასუხს სცემს. იმედი გვაქვს, რომ ჩვენ დროთა განმავლობაში შევძლებთ ამოხსნათ საერთოდ რასთან გვაქვს და როგორ საქმე ან რას უკავშირდება პარლამენტში ჯერ კანონის წარდგენა და შემდეგ ამ ყველაფრის უკან გაწევა. ახლა კი მადლობა თეონე ცხომელიძე იყო კურიერის ახალი ამბების სტუდიიდან. ახლა კი უნდა წარვადგინო მე ინტერვიუ, რომელსაც ასე ელოდება ყველა და ვიდრე ეს ინტერვიუ ეთერში გავიდა, მთელი ქართული ოცნების PR კამპანია და PR შტაბი ჩაირთო იმისთვის, რომ ამ ინტერვიუსთან დაკავშირებით, ჯერ გაუსწორებულ ინტერვიუსთან დაკავშირებით სხვადასხვა უარყოფა გაევრცელებინათ მედია საშუალებებთან დაკავშირებით. თუმცა კარგია, ეს ჩვენი რეკლამაა, მხოლოდ პატივცემულო ცენტრი. კანონპროექტი, რომელმაც ბოლო 1 წლის განმავლობაში ქვეყანაში პროცესები თავდაყირა დააყენა, შეჩერებულია. დეპუტატებმა უარი თქვეს განიხილონ მარიხუანას კულტივაციის ლეგალიზებისა და ექსპორტზე გატანის საკითხი, მაგრამ რის ფასად, ვინ გაურიგდა და რაზე გარიგდა ხელისუფლება. ამ პროცესების სათავეში საპატრიარქო იყო. კვირას ქუჩაში მრევლი გამოვიდა. კვირას რამდენიმე ტაძრის ამბიონიდან უმწვავესი ქადაგებები მოვისმინეთ. ბოლოს ქართულმა ოცნებამ უკან დაიხია. რა ხდებოდა ღია შეტევასა და დაზავებას შორის. ჩვენ ინტერვიუ ჩავწერეთ პატრიარქის ქორეპისკოპოსთან. მეუფე იაკობს გუშინ შევხვდით. ყველაზე გავლენიანი მღვდელმთავარი კურიერის კითხვების პირისპირ იყო. ეს არის იყო მარტივი ინტერვიუ, თუმცა აქ ბევრ საინტერესო გზავნილს ნახავთ. მათ შორის კიდევ ერთხელ დარწმუნდებით ბიძინა ივანიშვილის როლზე ამ პროცესში. ინტერვიუ ვრცელია. ვისაუბრეთ ყველაფერზე. თბილისის ომიდან დაწყებული სკოლის მოსწავლე იაკობის თავგადასავლებით დამთავრებული. დღევანდელი ეთერისათვის ყველაზე საინტერესო ფრაგმენტები შევარჩიეთ. იმის გამო, რომ ინტერვიუ ძალიან ვრცელი იყო და მისი დამონტაჟებული ვერსიაც კი 9 საათზე მეტხანს გრძელდება, დღევანდელ გადაცემაში ძალიან ბევრი საინტერესო რეპორტაჟი შემდეგი შაბათის კურიერისთვის გადავიტანეთ. თუმცა ვფიქრობ, რომ ბევრ კითხვაზე ამ ინტერვიუდან თქვენ პასუხს მიიღებთ. ბრძოლა, რომელიც დაიწყო 1 კვირის წინ, მას შემდეგ რაც ხელისუფლება მოახდინა ინიცირება მარიხუანას კულტივაციის ლეგალიზებისა და ექსპორტზე გატანასთან დაკავშირებით დასრულებულია? მე ამას მოდით ასე ვიტყოდი, ბრძოლას ვერ დავარქმევდი, ქართველები ვარ და ჩვენ ქართველებს ერთმანეთთან ბრძოლა არ შევშვენით. ჩვენ შევშვენით ერთთან ბრძოლა. არის ხოლმე რაღაც საკითხები, რომელიცერსაღელვებს. იმ საკითხებზე უნდა დავფიქრდეთ ხოლმე და გადაწყვეტილება ნაჩქარევად არ უნდა გამოვიტანოთ, რომ არ დავაზიანოთ არც ერთი მხარე. იმიტომ რომ ეს ეხება ჩვენ შემდგომ ცხოვრებას, ხო? და თუ მივიღეთ კანონი, მერე კანონის შესვლა უფრო ძნელია ხოლმე, ვინმე სანამ მივიღებთ იმ კანონს. მე ამას ვიტყოდი, რომ საღაზრზე უნდა მივსულიყავი და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც გამოჩნდა ძალიან დიდი ერთობა ერის, მიუხედავად იმისა, რელიგიური უთვნილებისა, თუ ათეიზმისა, თუ სხვადასხვა პარტიების და უპარტიოების ვიყავით ძირითადად ერთნაირი ვიყავით. ყველა ერთის წინააღმდეგ იყო? მოდით მასე ნუ დავარქვით. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანდა. ეს იყო გარკვეული კატეგორია ადამიანების, რომლებიც ფიქრობდნენ და იყო გუშინ განცხადება, რომ კარგს აკეთებდნენ. კარგს აკეთებდნენ იმ ბიუჯეტისთვის ფული უნდა მოეტანათ და ვიყავით ჩვენ, რომლებიც ვეუბნებოდით, რომ ჩვენი მომავალი ცხოვრებისათვის, ჩვენი შვილების მომავლისათვის არ ღირდა ამაზე წასვლა. ანუ არ არსებობს არგუმენტი, რომელიც დაგარწმუნებს თქვენ იმაში, რომ თუნდაც სამედიცინო მიზნებისათვის მარიხუანას კულტივირება და უცხოეთში გატანა შეიძლება საქართველოში მოხდეს? მე გეტყვით, ერთ რაღაცას გეტყვით, როგორც მოხდა ამ კანონის თავზე მოხვევა. ეს იყო თავსმოხვეული კანონი და ამიტომ მაგან დაგვაკარგინა დობა. ეს რომ ყოფილიყო განხილვების თემა, ხო? იქნებოდა ის. ვის მიმართ დაკარგეთ მეუფე უნდობა? ბატონო? ვის მიმართ დაკარგეთ მეუფე? არა, უბრალოდ იმისადმი დავკარგე ნდობა, რომ მარტო შეიძლება ის იყოს. მე ხომ არ ვიცი, მე ხვალე ვის რა მოუვა იმას გონებაში, ხო? შეიძლება მე იმის მოყვანას დავიწყოთ, ყაყაჩოსი. ავიღოთ აი ყაყაჩო მაგალითად
ოპიუმის ყაყაჩო. იმის გამზადება მორფი, ვიტყვით მე რომ სამედიცინო მიზნებისთვის მინდა. მორფსაც დავამზადებთ პრომიდოლი თუ რაღაც ქვია იმასაც და სხვადასხვა ნივთიერებები მზადდება, გონი კოდეინის და რაღაცეები ხო. ამიტომ ეს ჩემთვის ცოტა ძალიან რთულია რა, მე ყოფილი ვარ ისეთ ქვეყნებში, სადაც ნარკოტიკია ასე და ვერ აკონტროლებენ. ნარკოტიკის კონტროლი არ ხდება. მაშინ ძალიან სუპერ სახელმწიფო უნდა იყო. ვერ შეძლებდა ხელისუფლება კონტროლს, იმიტომ რომ ისინი იძლევდნენ ძალიან მყარ გარანტიებს, რომ ამ დახურული სივრცის გან და თეორიულად არ იქნებოდა შანსი, რომ მარიხუანა გამოსულიყო და ის მოხვედრილიყო ადამიანების ხელში. დახურულ სივრცეში რა ხდება, ვისეცოდინებოდა. ისინი დებდნენ პირობას, რომ იქნებოდა კონტროლის ძალიან მაღალი მექანიზმები. ხო, მაგრამ აი მონიტორინგს ვინ განახორციელებდა? პოლიცია. ისინი ასე ამბობდნენ. მე პოლიცია თქვენ აბა შეხედეთ, მე ჩვენ პოლიციას ახლა არაფერში ბრალსავდებ, და ძირითადად საბჭოთა კავშირი ავიღოთ. ხომ იქიდან მოვდივართ, ხო? ცხოვრობდით. მილიცია მფარველობდა გაყიდვას. და ეგრეთ წოდებული მაშინდელი კგბ იყო ზემოთ იდგა. მილიციას აყედინებდა. ეს სისტემა ყველამ ვიცით, რაც იყო, რაც არა. დღესაც იგივე არის, ნარჩენები შემორჩენილია. დღეს ვერ გეტყვით, მაგრამ სტუნება მაშინ თუ იყო, ხო? იმ სუპერ სახელმწიფო იყო მაშინ, ისაც ამერიკას. და მე რა მონაცემებიც ჰქონდა 80-იან წლებში 200 მილიარდი ნარკოტიკებიდან ჰქონდათ, მსოფლიო ნარკოტიკებიდან და ყველა ოპერაცია, ხო? რაც საზღვარგარეთ ოპერაციები ეკეთდებოდა. მაგ ფულით ეკეთდებოდა. ამიტომ ეხლა ჩემთვის ხო, მე რომ ის ვიყო, არაფერი არ ვიცოდი ეხლა და ჩახედული არ ვიყო მაგ საქმეებში. ჩემი გაცურება აბილი იქნებოდა მაგ საკითხში. ამ ძალიან ხალხმრავალი გამოსვლებით, რომელიც ჩვენ ნახეთ ქუჩაში, ხელისუფლებამ რა დაინახა? ძალა, რომელიც ეკლესიას აქვს? ჩვენ ეხლა ძალა ეკლესიას ყოველთვის ეკნება, იმიტომ რომ ეკლესიის თავი არის ქრისტე. ეს გასაგებია, მაგრამ მეგეუბნებით მხარდაჭერა, საზოგადოების მხარდაჭერა, რომელიც აქვს. ღმერთი ხან ხალხით მოგცემს მხარდაჭერას, ხან იმით, ხან ღმერთს ყველაფერი შეუძლია. პირდაპირ მიპასუხეთ, რა დაინახა ხელისუფლება მეუფეო? როდესაც თქვენ ქუჩაში გამოიყვანეთ ხალხი. არა, მე არ გამომიყვანია, მე რომ გამომიყვანა ცირერიცხოვანი არ იქნებოდა. არც ახლა იყო ცირერიცხოვანი, ძალიან ბევრი ადამიანი ნახეთ. მერწმუნეთ 9 მილიონზე ნაკლები არ გამოვა, თუ ის იყო. მერწმუნეთ მაგაში. თუ თქვენ გადაწყვეტ ხალხის გამოყვანას? თუ საჭირო იყო ქვეყანას თუ დაჭირდა, მაგაზე ნაკლები ადამიანი არ გამოვათ. მე ხა ხელისუფლების წინააღმდეგ არ ვიზახი, მე ზოგადად თუ დაჭირდა იმას, ყოველთვის დაუდგებით ჩვენ ქვეყანას. რა დაანახეთ ხელისუფლებას ამ მსვლელობებით? მე მგონი მსვლელობებით იმდენი არ იყო, მე გითხარით, მსვლელობები ხო, მე რომ მეწარმოებინა უშუალოდ. არ იქნებოდა არც ღამის მსვლელობა, იმიტომ რომ მე არ მივიდოდი ხა რა მინდა საკრებულოს შენობასთან, ხო? წემალაძესთან რამე გასარკვევი მქონდა, წემალაძე იღებდა კანონს თუ რა, ხო? მე ცოტა სხვანაირად გავაკეთებდი, ხა მასე არ გავაკეთებდი, მერწმუნეთ. და როგორ გააკეთებდით? ეგ მომავალში თუ დაგვჭირდა ვნახავთ. მეუფეო, საკრებულოს შენობასთან მსვლელობა მღვდლებმა, რომლებმაც მოაწყეს, ისინი არიან პირდაპირ კავშირში პატრიარქის ქორეპისკოპოსთან, მამა ანდრია ჯაღმაიძე, მამა შალვა კეკელი. ანუ ეს იყო მათი ნება, მისი კურთხევით, ალბათ მეუფეშიოს კურთხევით. ფიქრობთ, რომ არ იყო ეს სწორი? არა, მაგას არ ვფიქრობ. მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ როდესაც მაგრამ ფაქტირო ფორმა არ მოგწონთ. ის იყო სანამ მე წავიდოდი ბოდბეში, ვნახე უწმინდესი ვისაუბრეთ რაღაც თემებზე. და იმის მერე ვიცოდი, მე რა უნდა გამეკეთებინა თქვა, ხო? ჩავადი მაიმთან და უთხარი, რომ არ გაეკეთებინათ იმ დღეებში მსვლელობები. თუ რამე იყო, თუ საჭირო იქნებოდა ერთი სერიოზული მსვლელობა, სულ რამოდენიმე საათით საკმარისი იქნებოდა, არ იყო საჭირო, რომ მე სადმე გავსულიყავით. მაგრამ მაინც გააკეთეს. ეხლა თავიანთი ნება არა, მე ხო მაგათი მაკურთხებელი არა ვარ. თუმცა მღვდელმთავრის კარში არ გააკეთებდნენ ამას, ანუ ფაქტირო კურთხევა მისცეს, ხო? ხო, მაგრამ მე იმას ვამბობ, მე გეუბნებით. ანუ თქვენ აქციების წინააღმდეგ იყავით, ამის თქმა გინდათ მეუფეო? აქციების არა, ვერ გამიგეთ. მე ვიყავი იმის მომხრე, რომ თუ გავაკეთებთ, ერთად გავაკეთებინა წესიერად. ანუ რაც იყო უკვე კვირას. ორჯერ გასვლა, სამჯერ გასვლა, 4ჯერ გასვლა, ხო? ხალხიც იღლება მაგ გასვლებში.
დარჩა განცდა, რომ საპატრიარქომ და სამღვდელოებამ ხელისუფლებას აჩვენა თავისი ძალა. ამ კანონპროექტის საკითხით და უთხრა, რომ მე არ ვარ ქვეყანაში ინსტიტუცია, რომელსაც ანგარიში არ უნდა გაუწიო. რაც მომეწონა ამაში, ხო, ხალხმა ნახა, რომ ჩვენ არავის არ დავაჩაგრინთ. არ გეგონოთ, რომ ეს მარტო იმაზეა, ნებისმიერი ჩაგვრის და იმის წინააღმდეგი ვარ. თან ახლა ისაც მინდა გითხრათ, ხალხმა ნახა რეალურად ეკლესიას რა შეუძლია. ძალიან ბევრმა, მათ შორის პრეზიდენტობის კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა ჩათვალა, რომ თქვენ ერევით სახელმწიფო საქმეებში, თქვენ არ ღვევთ კონკორდატს და მან თქვა კიდევაც, რომ ძალიან მწვავე რეაქცია ექნება მისი პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში, თუ ეკლესია და მღვდელმთავრები გააგრძელებენ ისევე მოქმედებას, როგორც მოქმედებენ დღეს. ეხლა მე თქვენ გეტყვით, რომ მღვდელმთავარი არის შეუულებრივი მოქალაქე. დღეს ეხლა საარჩევნო პროცესია და უბრალოდ ჩარევა არ მინდა. ღირსეულმა გაიმარჯოს, ჩემთვის ვინც გაიმარჯოს, ხო? ამურჩეველი ვარ მე, ეპისკოპოსი ვარ, მაგრამ ამურჩეველი ვარ, ხმის უფლება არავის არ წაურთმევია და გამოხატვის ისა. როგორ უნდა უთხრან ახლა ეპისკოპოს, აი, გინდ გამოვიდეს და თქვას, რომ იმას ხმა არ მისცე. რა უნდა უთხრან? შეუულებრივ ადამიანს ხო შეუძლია მაგით თქვას? ის რა ეპისკოპოსი რომ არის, ვინ დაუშალა? კანონი მანახეთ, ეკლესიაშიც არის ზღუდება. ჩვენ უბრალოდ რაშიც ვიზღუდებით, სახელმწიფო თანამდებობებზე არ უნდა ვიყოთ. გასაგებია, თუმცა პრეზიდენტობის კანდიდატის ეს განცხადება, რომელიც ჩვენ მოვისმენით, იყო ძალიან მწვავე. მან არა თუ გააკრიტიკა ეკლესია იმის გამო, რომ ის ერევა საერო ხელისუფლების საქმეებში, არამედ თქვა, რომ თუ ის პრეზიდენტი გახდება, ძალიან მწვავე რეაქცია ექნება ამ თემასთან დაკავშირებით, რადგან ირღვევა კონკორდატი. და შევხედოთ, თუ გახდა პრეზიდენტი, მწვავე რეაქციასაც დავაკვირდით. მე გეტყოდით, ხო? იყო თქვენთვის მოულოდნელი, როდესაც პრეზიდენტობის კანდიდატმა გადაწყვიტა, რომ თქვენთვის მღვდელმთავრებისთვის ადგილი მიეჩინა და კუთხეში დაეყენებინა. ჩემზე არ დაუპირებია, მაგრამ კონკრეტიკაზე არ იყო საუბარი, ზოგადად თქვა მაგრამ. მე მგონი ნახეთ ახლა ჩვენი ადგილის მიჩენა რას ნიშნავს, ახლა მაგი დღესდღეობით, ხო, დღესდღეობით მაგაზე ფიქრი შეიძლება ბევრი ოცნებობდეს მაგას, მაგრამ ნაადრევია. გასაგებია მეუფეო, მაგრამ როდესაც ხედავთ, რომ არის პირდაპირ გზავნილი, რომ ირღვევა კონკორდატის სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის არსებული შეთანხმება. ეს ტყუილია. კონკორდატში წაიკითხეთ, იქ წერია სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს ეკლესიის საქმეებში. ანუ ზურაბიშვილმა მოიტყუა? არა, არ იცოდა ეთყობა, ეგონა რომ ეს ჩანაწერი რომ იყო, ხო, ვიღაცამ ეთყობა, ისე უთხრა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ პრეზიდენტობის კანდიდატს საკმარისი ცოდნა არ აქვს იმ საკითხის, სადაც საუბრობს? მაგას არ ვამბობ, იმიტომ რომ ეხა კონკორდატში რა წერია, მეც არ მახსოვს უმეტესი რაღაცეები, ხა და შეიძლება შემეშალოს გამოვიდე და უბრალოდ შეცდომა დაუშვა საუბარში. ისეთ თემაზე, როდესაც იქ წერია, რომ სახელმწიფოს არ აქვს უფლება ჩაერიოს ეკლესიის საქმეებში, ალბათ თავისთავად იგულისხმა, მე მასე ვიტყოდი, თავისთავად იგულისხმა, რომ ეკლესიას ჩანაწერი როცა არ არსებობს ასეთი, ხო? როცა არ არსებობს, რა გზღუდავს. ჩვენ სახელმწიფოს იმ საქმეებში არ ვერეოდით, მაგრამ ამ კანონის მიღებაში მონაწილეობა რომ არ მიგვიღო, თქვენი ხმა, ხალხის ხმა გამოვიტანეთ ხომ ჩვენ? უწმინდესმა ბრძანა თავის განცხადებაში მოუწოდა მღვდელმთავრებს, რომ გაემიჯნონ პოლიტიკურ პროცესებს და არ მიიღონ მონაწილეობა ამ პროცესებში და გაჩნდა თავიდანვე განცდა, რომ ეს იყო ერთგვარი გაცვლა. იმიტომ რომ რისკი არჩევნების წინ, რომ ხელისუფლების მხარდაჭერილ კანდიდატს არჩევნები მოდი პირდაპირ თქვა წაეგო იმის გამო თუ მას მღვდელმთავრები ამბიონიდან გააკრიტიკებდნენ, იყო ძალიან მაღალი. ხელისუფლებამ ეს რისკი ვერ გაწია და რეალურად დაიხია უკან მარიხუანას კანონპროექტთან დაკავშირებით, გაიტანა პარლამენტიდან, შეაჩერა განხილვა პარლამენტში და სანაცვლოდ საპატრიარქომ შეაჩერა აი ეს კრიტიკის პროცესი, რომელიც მიდიოდა კანდიდატთან დაკავშირებით. იყო ეს მოსაზრება. მაგაში არ გეთანხმებით, თავიდან ბოლომდე ჩახედული ვარ და როგორ დაიწერა მაშინ ეს განცხადება მითხარით? ეს განცხადება დაიწერა, როდესაც უკვე მე საქმის კურსში ვიყავი, რა უნდა მომხდარიყო. და მე რომ გამოვედი შეხვედრიდან, მე ვნახე რომ მაგი იყო დაწერილი და იმ დღეს აღარ ვნახე. რის საქმის კურსში იყავით, რა უნდა მომხდარიყო მეფეო? აი გაწვევასაც რო აპირებენ უკვე რა, იმისას. ეს გაცვლა არ იყო, არავითარი გაცვლა არ იყო, პატრიარქის მხრიდან არავითარი გაცვლა არ ყოფილა. თემაზეც არ ქონიათ საუბარი რა მერწმუნეთ. ეს იყო თხოვნა ხელისუფლების, რომ ეს განცხადება გავრცელებულიყო? არა. რატომ მიიღო მაშინ პატრიარქმა ეს გადაწყვეტილება? არ ვიცი, ალბათ ის უფრო მეც ხედავს, ვერ გეტყვით, უფრო მეც ხედავს და რაღაც პროცესების ეთყობა იმაში არ უნდა და გადასულიყო ლანძღვაგინებაში, ეს
დავითარებაში დაიწერა ეს განცხადება. მე ხომ გითხარით, იქ არ ვიყავი, როცა დაიწერა. როცა იწერებოდა, სხვაგან ვიყავი მე. ვინ იყო მაშინ პატრიარქთან ერთად? ვინ დაარწმუნა პატრიარქი, რომ ასეთი განცხადების გავრცელება აუცილებელია? მე შემიძლია ვთქვა, ვინ არ იყო. ვინ არ იყო? შიომაც მერე გაიგო მეუფეში, რა მეუფეშიოც არ იყო. არც მე არ ყოფილვარ და არ ვიცი, ვინ იყო ნამდვილად ვერ. ქალბატონი შორენა? ვერ გეტყვით, შორენას ტექსტს არ აგავს. ვის ტექსტს გავს? ვერ ვიცანი. აი თქვენ თუ დაიჯეროთ ვერ ვიცანი, რა ვინ დაწერა ვერ ვიცანი მაგის. პატრიარქის ტექსტს არ გავს. პატრიარქი ვიცით, ეხლა აბსოლუტურად გრამატიკულად საუბრობს. ჩვენს ხშირად ჩაგვისწორებს ხოლმე საუბარში ბევრ რამეს. მაგრამ ეს განცხადება არ გავს პატრიარქის ტექსტს. ხო, მაგრამ შეიძლება თქვა და სხვა მასე დაწერა მაგ სიტყვებით. და ვინ დაწერა განცხადება? აი მართლა არ ვიცი და ეხლა თქვენ არ იცით ქორეპისკოპოსმა მოსაყდრეშიო ამბობთ რომ იქ არ ყოფილა. ვინ შეიძლება იმიტომ მეორე დღეს რომ შევხვდით, ეხლა უწმინდესთან როცა მივედი და უთხარი რომ სასიხარულო ამბავი მქონდა და მალე ამას მთელი ის გაიგებდა, მეუფეშიოს მერე მობზანდა. და შემდეგ გაიგეთ უკვე როდესაც ეს განცხადება გავრცელდა? რა, მე გითხარ თუ წინა დღეს როცა მე უკვე ერთი ადგილიდან გამოვედი, მაგ განცხადებად დამხვდა. ეს განცხადება დაგხვდათ, მაგრამ არ იცით რა ვითარებაში დაიწერა ეს განცხადება? არ ვიყავი და ამიტომ არ ვიცი და არ დაინტერესებულ ხართ? აი თუ მერწმუნებით, არ ვარ ის ადამიანი, მივიდე და იქ გამოვიკითხო ხოლმე. დანიშნულოვანი განცხადება იყო, პრაქტიკულად იყო მოწოდება, რომ მოდი გამოვაცხადოთ მორატორიუმი, იმიტომ რომ დაპირისპირება ამ მხარეებს შორის განცხადებებით დაპირისპირება იყო ძალიან მწვავე. მაგრამ მას შეხედეთ ეხლა უწმინდესმა როგორც ზრუნველმა მამამ ეთყობა მოისმინა განცხადების ტექსტები და რაღაცა ცოტა გულზე სხვანაირად მოხდა, ეს მაინც სხვანაირად უყურებს ეხლა. თუ დაარწმუნეს? არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. ან სთხოვეს? მთავრობიდან არ იქნებოდა. იმიტომ რომ მთავრობა ვერ დაელაპარაკებოდა. მერწმუნეთ რა, ეხლა რაც ვიცი ეხლა. ძალიან ბევრი შუამავალი არის, რომელიც პატრიარქთან მიდის და მთავრობის სახელით ესაუბრება. შეიძლება. ანუ არ გამორიცხავთ რომ უწმინდესთან მივიდა შუამავალი მთავრობის სახელით, რომელმაც თხოვა პატრიარქს რომ ყოფილიყო ეს განცხადება. ვერ მიმკითხავებ რა, მკითხავი არა ვარ, ხო? აი ვერ მიმკითხავებ და ის ადამიანი არა ვარ, ვინ მიდის პატრიარქთან, ის მე მოვიკითხო ხოლმე თვითონ, ან ვინები ესწრებოდნენ რაღაც თემებს, არ ვკითხულობ ხოლმე მასთან. თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია მეუფეო, რომ ქორეპისკოპოსი არ არის საქმის კურსში, არა, ქორეპისკოპოსი არ არის განცხადების საქმის კურსში, მოსაყდრეშიო არ არის განცხადების საქმის კურსში და პოსტფაქტუმ იგებენ ამის შესახებ, განცხადების ტექსტი მდივან რეფერენტის შორენას ტექსტს არ გავს და არ გავს არც პატრიარქის ტექსტს. მაშინ საიდან მოხდა? ციდან ხო არ ჩამოვარდა ეს განცხადება? არა, ეს არის განცხადება პატრიარქის არის. განცხადება აბსოლუტურად მაგ განცხადებას პატრიარქი ემხრობა. მაგ თემაზე ვისაუბრებ პატრიარქთან და განცხადება თვითონ ხო სიტყვები შეიძლება არ გავდეს, მაგრამ პატრიარქის გულიდან ამოსულია. ანუ ჩვენ გვაქვს დღეს უწმინდესის განცხადება, უწმინდესის ფაქსიმილით და არა ხელმოწერით, კარგად იკითხება, თუმცა არ ვიცით ვისი დაწერილია. იქ სხვათა შორის ერთმა დეტალმა მიიქცია ყურადღება, ხელმოწერა და წერტილი სხვადასხვა ფერის კალმით იყო. უწმინდესმა მოუწოდა, ხო, მოუწოდა, ჩვენს მოგვიწოდა ველთაურებს და ალბათ საზოგადოებასაც მოუწოდა, რომ ნაკლები გინება იყოს და ცოტა ისე ჩავატაროთ არჩევნები. რომ მოუწოდა რა ხდება მანდას, მღვდელთავარია და თავის ტერიტორიაზე მღვდელთავარი ფაქტიურად თითქმის ყველაფრის უფლება აქვს. პირდაპირ მითხარით მეუფე პეტრეს გულისხმობთ? არა, ზოგადად ვლაპარაკობ ნებისმიერ იმას. რომელ მღვდელმთავარს გულისხმობთ, რომელ ტერიტორიაზე ხდებოდა მოქმედება? მე გეტყვით ეხლა რა, გეტყვით. მღვდელთავრის ეპარქიაში, ხო, მღვდელთავარს თავის ეპარქიაში ფაქტიურად ვერავინ ვერ მიუთითებს. მინიშნებით მეუბნებით, მოდი პირდაპირ მითხარით. ვერავინ ვერ მიუთითებს რა. მაგალითად ჩვენთან ინტერვიუში, რომელიც დღეს გავა გადაცემაში, მეუფე ანტონი ამბობდა, რომ იმდენად დიდ რისკებს ხედავს სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობაში, რომ თუ ის პრეზიდენტი გახდება, შესაძლოა იფიქროს, რომ ქვეყანა დატოვოს კიდეც. მერწმუნეთ დასატოვებელი ჩვენ არ გვექნება არც ეს ქვეყანა. თუ გაილაშქრეს ეკლესიის წინააღმდეგ, როგორ გონიათ რა, ეკლესია თავს ვერ დაიცავს და ხალხი ეკლესიას მასე გადაუგდებს ვინმე საჯიჯგნად. ერთი განცხადება მენიშნა თქვენი. ერთ ადგილას ვიყავი, როდესაც პატრიარქმა ეს ბრძანება გამოსცა. სად იყო მეუფე იაკობე მაშინ, როგორც ჩანს იყო კონსპირაციული მოლაპარაკებები, არა, მოდი ვიხმარ სიტყვას, დახურული მოლაპარაკებები. არავით არის კონსპირაციული რა, იყო გადაკვეთის წერტილები. ვისთან? რა მნიშვნელობა აქვს რა? ახლა ჩვენ ხოლმე გულწრფელად საუბრობთ, ახლა ეს გადაწყვეტილება ხომ მიღებულია?
მე თუ ვისთანაც გქონდა ხო საუბარი იმისგან არ ქონდა თანხმობა რომ მან თვითონ არ თქვა ხო ეხლა ვისთან საუბრობდა რაღაცა ანუ მოდი კარგად დავაკონკრეტოთ რომ მაყურებლისთვის იყო ადვილად აღსაქმელი ქუჩაში მრავალათასიანი მსვლელობის შემდეგ მეუფე იაკობს ქონდა გადაკვეთის წერტილი გადაწყვეტილების მიმღებ პირთან და ამის შემდეგ მიიღო საქართველოს პარლამენტმა გადაწყვეტილება რომ შეეჩერებინა კანონპროექტის განხილვა ეს იყო მე ვფიქრობ ჯანსაღი შეხვედრა ქვეყნისთვის ვის შეხვდით რა მნიშვნელობა ეს იყო ხელისუფლების წარმომადგენელი ფაქტს ხო ხედავთ დღეს ფაქტი ხო გასაგებია მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ხომ რეალს არაფერს არ უმალოთ შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რა ვითარებაში ისტორიაში არის რაღაცეები მე ხშირად ბევრ საკითხზე რაღაცებს ეს იყო ბიძინა ივანიშვილი არა მე ხშირად პრემიერი ქვეყანაში არ იყო პარლამენტის თავმჯდომარეს არ შეხვედრი ხარ ეს იყო ბიძინა ივანიშვილი რა მნიშვნელობა აქვს ვის შევხვდი რა დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ ხომ გვაქვს უფლება ვიცოდეთ ვინ შეაჩერა კანონპროექტის განხილვა ეხლა მასე არ ვიტყვი რა ეხლა რა რამდენჯერაც არ უნდა დამიწყო შეიძლება ძალიან მძიმე კითხვა იყოს პასუხის გასაცემად მაგრამ თქვენ დაფიქრდით მძიმე რატომ არის მაშინ მიპასუხეთ თუ მძიმე კითხვა არ არის თავარი იყო შედეგი ხო და ჩვენთვის იყო შედეგი და შედეგი დაიდო ბიძინა ივანიშვილს შეხვდით შედეგი დაიდო შედეგი ხო დაიდო რა როდესაც მეუბნებით არა ან არც უარყოფთ არც არადასტურებთ ესე იგი მე მივიღე შესაბამისად ჩავთვლი პასუხს და შემიძლია თქვა რომ მე რჩება განცდა რომ ეს იყო ივანიშვილი ეგ თქვენი განცდაა მაგრამ თქვენ არ ამბობთ რომ არა მე არავის არ ვამბობ ვის შევხვდი და ვის არა მე ვამბობ მაგრამ ჩემს კითხვაზე შეხვდით თუ არა ბიძინა ივანიშვილს თქვენ რას პასუხობთ მე არავის არ ვიტყვი ვის შევხვდი და ვის არა არ დავასახელებ პასუხი მიღებულია პიროვნებებს არ დავასახელებ კარგით მეუფეო რა განცდა დაგრჩათ ამ შეხვედრაზე თქვენ რომ რეალურად ამ ადამიანს ვისაც თქვენ შეხვდით ჰქონდა გაცნობიერებული ადამიანს ან ადამიანებს გადაწყვეტილების მიმღებ პირებს რომლებსაც შეუძლიათ პარლამენტში გააჩერონ პროცესი ჰქონდათ გათვითცნობიერებული რა ცეცხლთან თამაში მიდიოდა მე ერთსაც გეტყვით რა ეს არ ყოფილა შეშით და რამით გაკეთებული მე ვფიქრობ უფრო გონივრული გადაწყვეტილება მიიღეს იმიტომ რეალობა ანალიზი ჩაატარეს ანალიტიკა ალბათ დადო და იცოდნენ ხალხის განწყობა მათ ჰქონდათ გათვითცნობიერებული რისკი სადამდე შეიძლებოდა წასულიყო ეს პროცესი მით უმეტეს როდესაც საუბრობთ რომ ეს არის არჩევნების წინ პროცესები არჩევნებზე მეტად უფრო მძიმე ეს პროცესი იქნებოდა არჩევნები შეიძლება აღარს გახსენებოდა ხო კაც რა რომ არ დაეხიათ უკან უფრო მძიმე პროცესი იქნებოდა არ ვიტყვი დღეს თქვი მე ის გაერთიანება მინდა კარგით რომ არ გაეჩერებინათ განხილვა ნაბიჯი გადმოდგეს ჩვენსკენ ხალხისკენ კარგით რომ არ წასულიყვნენ დათმობაზე თქვენთან მაშინ შეიძლებოდა ბევრად უფრო მძიმე პროცესი ყოფილიყო იმიტომ რომ თქვენ თვით არჩევნები ვიღაც გაახსენდებოდაო დათმობასაც ნუ ვიტყვით წინ კიდე ვის რა გველოდება არ ვიცით და ხა დაგვიტოვეთ ისაც რომ ყოველთვის გქონდეს კომუნიკაცია რა ადამიანებთან მყარი გარანტიები მიიღეთ მე ვფიქრობ საშიშროებას ამ ეტაპზე ვერ ხედავ რა საქართველოსთვის საშიშროებას ვერ ხედავ გააჩერეს სამუდამოდ თუ შეაჩერეს მე ვფიქრობ რომ გამოიწვევენ რომ მოხდეს მოდი ჟარგონს ვიხმარ მომიტევეთ გადაგდება რომ გადაგაგდონ თქვენ მასე ადვილი გონიათ ჩვენი ქართველების გადაგდება ეხლა ამ საქმეში რა შეიძლება მოხდეს გადაგდება ვერ მოხდება რა საკუთარ თავს უარ გადაიგდებენ არავის ამას იმით არ მომობ არც იმით ასეთ ეს იქნებოდა სულელური ნაბიჯი მთელი ამ პროცესის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის აჩრდილს ამოვლენების უკან ხედავდით მე პირადად ასეთი რამე არ შემიშნევია მაგრამ ერთი რამეა რა შეიძლება მისულები იყვნენ რამეს არწმუნებდნენ რომ კარგია ეს შეიძლება კარგია მაგრამ ეს ვიღაცა სხვების იმაშია რა თავში სხვა არწმუნებდა ბიძინა ივანიშვილს რომ კარგია თუ ბიძინა ივანიშვილი არწმუნებდა მათ რომ ეს იყო საჭირო სხვები მე ვფიქრობ რომ სხვების ის არის რა უფრო ეს ძალიან მნიშვნელოვანია ანუ მივიდნენ და უთხრეს არწმუნებდნენ რომ ეს არის კარგი მე როგორც ხვდები ხო აი რასაც ეხლა ბრძანებთ მასე ვფიქრობ მე ანუ ადამიანთა ჯგუფი არ გამომყავს ეხლა იცოდეთ სიტუაციიდან არ გამომყავს არ ჭირდება ჩემი გამოყვანა არამე უბრალოდ მე რა შტაბეჭდილებას მრჩება პროცესებიდან გამომდინარე სხვების აზრია აქ იყო ძირითადად ლაპარაკი ესე იგი
ეთერზეთების წარმოების განახლებაზე საქართველოში ეს უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი კომპონენტი იმ იმაში, მაგრამ მაინც და მაინც ეს გახდა მთავარი კომპონენტი, ხო? ამან გამოიწვია ეს ყველაფერი, დაბნეულობა თუ არეულობა. მე ვფიქრობ, ძალიან ბევრჯერ მისაუბრია თქვენთან და ყოველთვის კარგად ხვდები ქვეტექსტებს, რომელთაც თქვენ საუბრობთ ხოლმე. ანუ ბიძინა ივანიშვილთან მივიდნენ და არწმუნებდნენ, რომ ეთერზეთების წარმოება მარიხუანას ნივთიერებისაგან იყო მნიშვნელოვანი. მე არ ყოფილ ვარ იმ შეხვედრებზე, სადაც ამაზე საუბარი მიდიოდა. მაგრამ თქვენ ესე გაიგეთ, ასე გითხრეს. მე მივხვდი რა, პროცესებიდან გამომდინარე მივხვდი მაგას. და რა არგუმენტს ეუბნებოდნენ, რატომ იყო მნიშვნელოვანი? მაგრამ ეს ჩემი აზრია, რაც მე ქვეტექსტებიდან თუ ისე სხვადასხვა იმებიდან გამოვიტანე. გასაგებია, მაგრამ არგუმენტი რა იყო? გავიგეთ, წარმოება მნიშვნელოვანია, ფინანსური სარგებელზე იყო საუბარი. ალბათ, რადგან ეხლა ის ახალი ფინანსთა მინისტრი საუბრობდა იმ მილიარდზე 2 თუ რაღაცა წლის მერე, ალბათ მაგ იმაზე რომ ბიუჯეტში ფული შემოვა და ის და გჯერათ რომ მხოლოდ ბათი არგუმენტები იყო საკმარისი რომ ბიძინა ივანიშვილს ამ გადაწყვეტილებისთვის ეთქვა თანხმობა, იმიტომ რომ ივანიშვილი რო თანახმა იყო, ამას თავად მმართველი გუნდიც არ უარყოფდა ბოლოს შეხვედრაზე. ალბათ ის ხალხიც ეყოლებოდათ გამზადებული, რომლებიც ამაზე დადებიც იტყობდნენ ეხლა. იქ ხომ მიდის ალბათ მრავალ რაღაცაზე. თუმცა უარყოფითი პოზიცია ძალიან ბევრს ჰქონდა გუნდში, როდესაც კვირას განიხილავდნენ ამ საკითხს. ალბათ იმათ არ შეახვედრებდნენ რა, შეხვდებოდნენ ესენი, რომლებიც დახატავდნენ რომ ავშენდებით. და თქვენ გონიათ რომ ბიძინა ივანიშვილს არ შეხვდნენ ის ადამიანები, ვინც წინააღმდეგები იყვნენ. მე მაგალითად დაზუსტებული ინფორმაცია მაქვს, რომ ერთ-ერთ დეპუტატს უმრავლესობის შეხვედრაზე, რომელიც წინააღმდეგი იყო და ძალიან მწვავე გამოსვლა ჰქონდა, უთხრეს რომ თუ ის არ ეთანხმებოდა ამ პოზიციას, გასულიყო შეხვედრიდან. მე გასულიყო, მე რამ შეუშვა. გაუშვეს კიდევაც. მე ბედნიერი კაცია რა, არ და თუმასეთ იმას არ დაესწრო ბედნიერი კაცია. მე ვფიქრობ ბიძინა ივანიშვილს მარტო შეხვდით თუ სხვებთან ერთად. მე არ მithქვამს რომ შევხვდი ბიძინა ივანიშვილს. მაგრამ არც ის არ გითქვამთ რომ არ შევხვდით. მე ვის შევხვდი უბრალოდ ხო? იმიტომ არ ვამბობ ვის შევხვდი და ვის არ შევხვდი. კარგით, გადამწყვეტ შეხვედრაზე მარტო იყავით თუ სხვასთან ერთად? რა თქმა უნდა მარტო. აღიარეს შეცდომა? ეგ მე ვთქვი. ეგ მე ვთქვი რომ ასე არ შეიძლება გაკეთება და ჩემზე თავისთავად ეხლა ისე იქნებოდა რა, მძიმედ მოხდებოდათ, ეხლა ჩემი გადაგება მძიმედ მოხდებოდათ. მაგრამ ერთი რამე მიკვირს რა, რატომ არ უნდა ელოდნენ ჩემგან მასეთ რამეს რა, არავის რა გითხრეს ამ შეხვედრაზე, რომ მძიმედ მოხდათ თქვენი გადაგება? არა, მივხვდი ეხლა ხო, როცა ადამიანებს ხვდები ხო მაგ იმას ადამიანი. გიორგი კვირიკაშვილი, საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი. როდესაც მას უთხრეს, რომ არსებობდა პროექტი, რომ საქართველოში მომხდარიყო მარიხუანას სამედიცინო მიზნებისათვის კულტივაცია და ექსპორტზე გაყვანა, მან თქვა, რომ სანამ პრემიერ-მინისტრი ვიქნები, ეს საკითხი არასდროს არ იქნება განხილული. რა იცით? უნდა შევხვდე მაშინ რა ბატონ გიორგის და გავიგო რა, მე არ მისაუბრია. ტელეფონზე, როდესაც წავიდა იმიდან თანამდებობიდან, რა თქმა უნდა დაურეკე. იმიტომ ადამიანებს რომ ვიცნობ, მე ყოველთვის ვაგრძელებ ხოლმე ურთიერთობას, თვითონ თუ არ გაწყვეტეს ეს ურთიერთობა, ამ დღეებშიც ვესაუბრე. და რა გითხრათ, რა იყო მისი მოსაზრება ამ თვითუნებათა ხალხს? არა, მაგ იმაზე ტელეფონის იქით არ მისაუბრია რა, ამიტომ ტელეფონზე მე საერთოდ მასეთ თემებს ეხლა თან მით უმეტეს პრემიერთან თუ უკვე ყოფილ პრემიერთან ერთ-ერთზე რომ შევხვდები, ნამდვილად ვკითხავ. არ იცოდით აქამდე ამის შესახებ? საუბარი იყო რომ კვირიკაშვილი ამ ამბავს შეეწირა კიდევაც. მე სხვა ამბავი ვიცოდი რა, ეხლა არ მინდა იმ ამბავის თქვა, მე სხვა ამბავი ვიცოდი, რასაც შეეწირა. რა შეეწირა? არა, სხვა ვიცოდი რა, მაგრამ რას რა იცოდით? მე უფრო ძალიან საინტერესოა. რა შეეწირა? სხვა ვიცოდი, სხვა. რა შეეწირა კვირიკაშვილი? მე როგორც მითხრეს, ანაკლეის იმას. ანაკლეის სპორტის მშენებლობის საკითხი ბიძინა ივანიშვილთან კონფლიქტში მოვიდა და ამის გამო გაუშვეს კვირიკაშვილი, თქვენ როგორ გეტყვით რა, მე არ ვიცი რა. მხოლოდ ის იცით რომ ანაკლეის თემა შეეწირა? ანაკლეის თემას, იმიტომ რომ მე მეგონა გზების თემა შეეწირა, გზებზე რომ ვიკითხე, გზებზე სხვა საკითხი იყო, არაფერ შუაში არ არის, არც კვირიკაშვილი, არც ისინი, თქვათ, კუნსიშვილი და ისა. ნუ ვინც მითხრა, მასე მითხრა ეხლა და არ ჩავძიები ვარ. საინტერესო. მე ვფიქრობ, თქვენ მიეცეთ კურთხევა გიორგი კვირიკაშვილს რომ მონასტერში წასულიყო? იმ დღეს ვკითხე რა, ამბობენ რა 17-ში დაურეკე, 17-ში, აი კვირას. დაურეკე მაგას, მოვიკითხე და მეთქი შენზე ამბობენ მონასტერშიო და იცინოდა რა. არც დამიდასტურა და არც უარი არ მეთხრა, ისე მოვიკითხე და ეგ იყო. იყო პერიოდი, ქონდა ახლო ურთიერთობები.
იყო ისეთი საკითხები, რაშიც განსხვავებული პოზიციები ჰქონდა. ისაც ქიზიყელია, მეც ქიზიყელი და ისაც თავის პოზიციას იცავდა, მე ჩემს პოზიციას, მაგრამ ჭუბონდი არ მისულვართ ხოლმე. შეუულებრივ რა, ვიტყოდით და რაღაც ისიქით არ გადავდიოდით ესე. ტაქტის იმას არ გავსტენილობთ, ეტიკეტს ვიცავდით ორივე. ჩემი ქვეყნის პრემიერი იყო. მე ვისთანაც ურთიერთობები მქონდა, თვითონ თუ არ გაწყვიტე ჩემთან ურთიერთობები, არავისთან არ გამიწყვრდია. ბევრს დავხმარები ვარ კიდე. კარგი, მეუფე, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ რუსთავიორზე. ძალიან ხშირად გვაკრიტიკებთ ჩვენ ჟურნალისტებსაც, მეც ხშირად მაკრიტიკებთ ხოლმე თქვენ. რამდენჯერ მყავ ხარ გაკრიტიკებული? აი, ერთხელ თქვი და კაი, თავისუფალი მედიის როლზე მინდა გითხრათ. ერთ რამეს გეტყვით რა, თქვენ ვერასდროს ვერ ნახავთ რომ მე მეთქვა რომ დაიკეტოს ან რუსთავიორი ან ეს. მაგის იმას ვერ მანახებთ. იმიტომ რომ აუცილებელია მედია. იმიტომ რომ საზოგადოებას არ დაეძინოს. აი თუნდაც პარტიული მედია იყოს, თუნდაც რაღაცა მიმდინარეობს CNN-ი, ხო? დემოკრატების ის არის, მაგრამ უყურებს ხო ხალხი, Fox-ები უყურებენ თქვათ. ან ორივესაც უყურებენ და მე სხვადასხვა არხებზე გადავხტავ ხოლმე. რუსთავიდანაც ვიღებ ინფორმაციას, სტრიქონებს შორისაც შემიძლია წავიკითხო. მაგრამ ყველაზე ხშირად მაინც რუსთავიორს უყურებ. რუსთავიორს ხშირად უყურებ, იმიტომ რომ თქვენთან ხო მიუხედავად იმისა, რომ თქვა და ეხლა არ მინდა მასე გამომივიდეს, მაგრამ ჩემს მიმართ ისეთი ის არის ხოლმე, ხო? ბევრ რამეში ობიექტურები ხართ. ისე არ არის რომ დამალოთ და არ გააშუქოთ. მაგრამ ეხლა ტელევიზიის და ის ყურებადი რომ იყო, ალბათ დიდი სკანდალებიც ასე უნდა იყოს, ან ისე უნდა იყოს, რაღაც და მე მესმის და მედიაზე შეტევა არ შეიძლება, უნდა იყოს მედია, თავისუფალი მედია. ეს ძალიან წაადგება, რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება მედია, არ უნდა დავემსგავსოთ ბრენიერებს და ძველ მოამბეებს, არ უნდა დავემსგავსოთ. თუმცა ასეთებს არის. მაგრამ პროფესიონალები ბევრი ყავთ, რა ნიჭიერი ხალხი ხართ. და გააკეთეთ ისე რომ კარგი ისინიც გაუშვით, ისეთები გაუშვით რომ აი ხალხმა იმასაც უყუროს. იმასაც რა. თორწდები ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ასე ვრცლად საუბრობთ ტელეეთერში. ასეთი არ მქონია, დიახ. ეს ხდება პირველად. და მხოლოდ კურიერში. კარგი, მეუფე, მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა მეუფე, მართლა ძალიან საინტერესო იყო. პირველად და მხოლოდ კურიერისთვის მიცემული ინტერვიუ, როგორც ჩანს, სხვადასხვა მედია საშუალებებისათვის იმდენად საინტერესო აღმოჩნდა, რომ ვიდრე ეს ინტერვიუ ეთერში გავიდოდა, მობილური ტელეფონით გადაღებულ ფრაგმენტებს ავრცელებდნენ. ამიტომ ამ ტელევიზიებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც დააინტერესებს ინტერვიუს სრული ვარიანტი, სადაც მეუფე იაკობი ლაპარაკობს 90-იანი წლებიდან მოყოლებული მისი სკოლის პერიოდზე, გაუსინჯავს თუ არა მარიხუანა და ამ შემდეგ მოკლედ ყველა თემაზე და როდის გადაწყვიტა საერთოდ რომ ნარკოტიკს არ გაკარებოდა, ის რაც ეთერში ვერ მოხდა, იმიტომ რომ ფიზიკურად ამდენი საერთოდ როც არ გვაქვს, ძალიან მალე აიტვირთება რუსთავიორის ოფიციალურ ვებგვერდზე 3.rustaviory.g და შეგიძლიათ ყველამ ნახოთ, შემდეგ ფრაგმენტები მოჭრათ და თქვენს ეთერშიც გაუშვათ, მესმის რომ რუსთავიორის სატელევიზიო პროდუქტი ძალიან რეიტინგულია. ამ ინტერვიუს ეთერში გასვლას, რომ ხელისუფლებაში პანიკა მოყვა, ფაქტია. არ ვიცი ამის გამო თუ სხვა მიზეზი, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარე დღეს მოულოდნელად პარტნიორთან მივიდა. ინტერვიუში მეუფე იაკობი ამბობს, რომ მიიღო გარანტიები და პარლამენტის სადაო კანონ პროექტს უკან გაიწვევს, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარე ისევ არა გაწევებაზე, არამედ განხილვის შეჩერებაზე ლაპარაკობს. ცოტა ხნის წინ ირაკლი კობახიძე ილია მეორეს შეხვდა, საპატრიარქოში დაახლოებით 9 საათის განმავლობაში იმყოფებოდა და შეხვედრის წინ კურიერი ჟურნალისტს უთხრა, რომ დოკუმენტი მარიხუანის კულტივაციის ლეგალიზაციისა და უცხოეთში გაყიდვის შესახებ ისევ პარლამენტში რჩება. რატომ მივიდა კობახიძე პატრიარქთან, ახლა ამას დავით ვალიშვილთან გავარკვევთ, რომელიც პირდაპირ ეთერის სტუდიაში შემოგვერდება. დავით, საღამომშვიდობის, თუ გააკეთა ირაკლი კობახიძემ განმარტებები, ვიცი რომ შესვლამდე მოახერხეთ ჩაწერა და გამოსვლის შემდეგ თუ თქვა, პატრიარქს რა თემაზე ელაპარაკა. პარლამენტის თავმჯდომარემ საპატრიარქოში შესვლამდე თქვა, რომ შეხვედრაზე სასაუბრო ბევრი აქვს, მათ შორის ერთ-ერთი თემა იყო მარიხუანა და მომზადებული კანონ პროექტი. ჩვენს კითხვას გაიწვევს თუ არა პარლამენტი ან კანონ პროექტს უკან, ირაკლი კობახიძე კონკრეტულ პასუხს არცემს და რამდენჯერმე შებრუნებული კითხვის საპასუხოდ იმეორებდა, რომ ამ დროისთვის არის შეჩერებული განხილვა და რა იქნება მომავალში, ეს არ იცის. რაც შეეხება მთელ ამ პროცესში ბიძინა ივანიშვილის როლს, ირაკლი კობახიძეც ამბობს, რომ ის ამ კითხვის ადრესატი არ არის და შესაბამისად ვერ გვიპასუხებდა.
რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილის განცხადებებს, ამ განცხადებებზე სასულიერო პირების პასუხს და შემდგომ უკვე საპატრიარქოს მიერ გავრცელებულ წერილზე ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ არ იცის ეს წერილი ვინ დაწერა და ასევე კატეგორიულად გამორიცხავს ამ პროცესში ხელისუფლების როლსაც. ის დაახლოებით 9 საათის განმავლობაში იმყოფებოდა საპატრიარქოში, თუმცა შენობა დატოვა ისე, რომ ის ჟურნალისტებთან აღარ გამოჩენილა. საკითხს ხეთ მოსული საპატრიარქოში. სხვადასხვა საკითხს. მათ შორის არის მარიხუანის თემა. შეიძლება ესეც იყოს, ვერ გეტყვით. ანუ საერთოდ გაიწვია უკვე პარლამენტმა ეს განმარტება. შეჩერებულია განხილვა, შეჩერება ნიშნავს შეჩერებას. გაწეული არ არის. შეჩერებულია საკითხის განხილვა, შეჩერება არის შეჩერება, გაწევა არის გაწევა. ყველა ამ თემაზე, რომელზეც საუბარი არ სურს ირაკლი კობახიძეს, პარლამენტის თავმჯდომარე რუსთავიორთან საუბრის დროს აღნიშნავს, რომ ეს პოზიციები არის შესაჯერებელი გუნდთან და მას შემდეგ, რაც მმართველი პარტია დაიწყებს უკვე ამ საკითხებზე მსჯელობას და შეჯერდებიან საბოლოო პოზიციაზე, ეს პოზიცია საზოგადოებისთვის შემდგომ გახდება ცნობილი. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და პარლამენტის თავმჯდომარის შეხვედრის დეტალები დავით დვალიშვილი გვერდდებოდა კურიერის პირდაპირ ეთერში. ეს რუსთავიორია, თქვენ უყურებთ შაბათის კურიერს, წინ კიდევ ბევრი საინტერესო თემა გელოდებათ. დაკარგულია დაახლოებით 6,000 ამპულა მორფინი. ნარკოტიკული საშუალება ბათუმის საზღვაო ჰოსპიტალიდან გაუჩინარდა. ეძებენ ექთანს და კლინიკის დამფუძნებელს, თუმცა ვერ პოულობენ. მორფინის ამპულები სეიფებიდან თვეების განმავლობაში ქრებოდა, თუმცა ყურადღებას არავინ აქცევდა. როგორ ხდება წამალი კლინიკებიდან შავ ბაზარზე? მარიამ გაფრინდაშვილი ამ თემით შემოგვერდება შაბათის კურიერში. სექტემბრის ბოლოს წინა კვირა ისტორიაში სალომე ზურაბიშვილისა და სამღვდელოების დაპირისპირების კვირა შევა. ასეთი მწვალებლები ერთი კანდიდატის მიმართ ალბათ ამეთანხმებით, რომ არც არასდროს არ ყოფილან. ეს არ იყო ერთი სასულიერო პირის პროტესტი. ზურაბიშვილის მწვავე კრიტიკა ისმოდა მღვდლებისა და მღვდელმთავრების მხრიდან. დღეს კრიტიკა სალომე ზურაბიშვილს არც რიგითი მოქალაქეებისაგან აკლდა. ოცნების რჩეული საარჩევნო შეხვედრით ზუგდიდში ჩავიდა და ეს შეხვედრა ხმაური დაიწყო. ქართული ოცნების მხარდაჭერილ კანდიდატს ადგილობრივი პროტესტი დახვდნენ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლესთან, სადაც კანდიდატი უნდა მისულიყო ადგილობრივებს შესვლის უფლება არ მისცეს. ქართული ოცნების აქტივისტებმა შესასვლელიდან ცოცხალი ჯაჭვი გააკეთეს და შენობაში მხოლოდ საჯარო მოხელეები შეუშვეს, რასაც დაპირისპირება მოყვა. კალბატონო სალომე, გიორგი ანწუხელიძის სახელით არ ჩაგატარებინებთ შეხვედრას. ვიხვირებ ბოლო ხმაზე, რომ თქვენ ვერაფერი ვერ ილაპარაკო. შევალ, შევალ, ანდამხნარდები. ჟურნალისტებო გადაიღეთ. აი ამ ქვეყნის პრეზიდენტობას აპირებს სალომე ზურაბიშვილი. მოქალაქე ვარ შენნაირი. რატომ არ ატარებ? თუ შეიძლება ორი სიტყვით. ბიჭებო. რატომ არ? იქნებ გითხრათ ვინ ახართ? რა სტატუსით იყოფებით? იქნებ გითხრათ. საჯარო მოხელებთან ეგეთ. აქცია ჟურნალისტი სალომე ზურაბიშვილის დაცვა. სალომე ზურაბიშვილის დაცვა ადამიანი. რატომ ჟურნალისტებს მითხარით? რატო აკეთებთ ამაზე? აი, შეიძლება მოვიწეს საქართველოს ხელისუფლებაში. თუ სალომე ზურაბიშვილის საქართველოს პრეზიდენტი გახდება, იძულებული ვიქნები დავტოვო ქვეყანა. ეს განცხადება ხონისა და ბაღდათის მიტროპოლიტმა კურიერთან ინტერვიუში გააკეთა. მეფე ანტონი წმინდა სინოდის იმ წევრებს შორისაა, ვინც მწვავე განცხადებებით არასდროს გამოირჩევა, თუმცა ამ კვირას ის ჩვენი ჟურნალისტების ყურადღების ცენტრში სწორედ ხმაურიანი სატელევიზიო კომენტარების გამო მოექცა. მღვდელმთავარი ამბობს, რომ მისთვის მიუღებელია პოლიტიკოსების განცხადებები, რომლებიც ომის დაწყებაში საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებენ. ახალ ტაძრებს უსახურ ნაგებობებს უწოდებს და მღვდელმთავრებს ემუქრება და მღვდლებს კონკორდატის დარღვევაში ადანაშაულებს. მაშასე ინტერვიუ მეფე ანტონთან. მეფე ბოლოს არც კი მახსენდება, როდის იყავით მღვდელმთავრები ასეთი მწვავეები თქვენ შეფასებებში და რადიკალურები. ეს იყო პრინციპში ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე კრიტიკა, რომელიც გვესმოდა ამბიონიდან და გვესმოდა თქვენი ინტერვიუებიდან ხელისუფლების მიმართ. რა საფრთხეები დაინახა ეკლესიამ რეალურად ხელისუფლების ნაბიჯებში, რომ ასე გაამწვავა თავისი სასაუბრო ენა ხელისუფლების მისამართით? რა ვფიქრობ, იცი? ეხლა რამოდენიმე თვით დაჯერებული ადამიანი, მაგალითად აი ავიღოთ პრეზიდენტობის კანდიდატი კალბატონი სალომე, ხო?
ისედაც თვითდაჯერებულია, რომ მას ეკლესიამ რომ თავისი აზრი გამოხატოს, გონია რომ ეს არ შეიძლება. არიან ასეთი ხელისუფლებაში ესეთი თვითდაჯერებული ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ ეკლესიას ვინ კითხავს. ეს თვითდაჯერებულობა მათაც დაღუპავს და მათივე წინააღმდეგობა იქნება. რას ქვია ეკლესიას ვინ კითხავს? აი სწორედ ეს არის ის გაუცნობიერებელი იმ ადამიანების მიმართ. მართალია ჩვენ ყველა საბჭოთა კავშირის დროს დავიბადეთ, მაგრამ ბევრმა იქიდან უკვე მიხვდა და შეაფასა ეკლესიის როლი ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ ბევრი ჩარჩა ისევ რაღაც დროში, რომ მათ გონიათ, რომ ეკლესია რაღაც დანართია, გამეგი არის, რაღაც აი რომ 100 გრამ 29 კილოიან პურში 900 რომ მოგცემენ და მე რო დააკვეთ რაღაცა 100 გრამი თუ 50 გრამი და ეს დანართია ეკლესია. შეიძლება ჩვენი ბრალიც არის, იმიტომ რომ ხანდახან მართლა ლოიალები ვარ, ლოიალურად უდგებით საკითხებს და მართლა ის რომ არ გვინდა და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ არ ჩავერიოთ ქვეყნის საქმეებში, შეიძლება ამანაც აფიქრებია, შეიძლება ცალკეული სიტუაციები იყო და ცალკეულ სიტუაციებში ცალკეული გამონათქვამები იყო, მაგრამ ასე ერთიანად მათ არასოდეს არ უნახავს ეს და მე მგონი ახლა შეიფხიზლენ და ანუ ეკლესიამ ძალა აჩვენა ამით ხელისუფლებას. ეს იყო ერთგვარი სილა, რომელიც გააწნა ხელისუფლებას იმის გამო, რომ ისინი არ უწევდნენ ანგარიშს. ძალაუნებურად გამოვიდა ძალიჩვენება. ისე კი არა რომ ეკლესია შეიკრიბა და ახლა მთავრობა ჩვენ ძალას არა, ძალაუნებურად ეს არის სპონტანური მოქმედება და უკვე თავისთავად გამოჩნდა ეკლესიის ზალა და ჩვენ მე სინოდშიდაც რამოდენიმეჯერ პირადად მე დავსვი ასეთი საკითხი, რომ იქნებ ჩვენ მივმართოთ მთავრობას, რომ ეხლა არის, როდესაც არის უშიშროების საბჭო, ისეთი საკითხები, რომელიც ეხება ერის ინტერესებს, სადაც ისინი ჩათვლიან საჭიროდ, ხო, ჩვენი წარმომადგენელიც უნდა ესწრებოდეს ამ საბჭოზე. განათლების სისტემაშიდაც ყველგან ჩვენი წარმომადგენელი უნდა იქნეს. ეს შეიძლება ეხლა გლახაძღებდეს ამას რომ ამბობ და ვიღაცას კვეთრად მოხდეს, მაგრამ თუ კი კარგად დაუკვირდება, ხო, ასეთები რო არ მოხდეს, то პრევენციული ზომები რომ მივიღოთ, უკვე თავიდანვე ეცოდინებათ რაღაცნაირად, დაუშვათ განათლების სამინისტროში ღებულობენ რაღაცა პროექტს, მერე სულ მოდის, გაგე, რომ ჩვენ ჯახი მოდი ჩვენთან, მოდი იქვე იყოს ეკლესიის წარმომადგენელი, რომელიც მიცემს მიმართულებას, რომ ამაზე ეკლესია გაღიზიანოს. მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ იქ იყოს ეკლესიის წარმომადგენელი, როდესაც მაგალითად მართველი პარტიის მხარდაჭერილი პრეზიდენტობის კანდიდატი პირდაპირ გეუბნება, თქვენ ვინ გეკითხებათ და კონკორდატს გახსენებთ, ამბობს რომ თქვენ დაარღვიეთ კონკორდატი. ხალბატონ, სამწუხაროა რომ ძალიან ცდება. ახლა ჩვენ ხანდახან მართლა გამოგდის და გუშინ პატრიარქმაც გამოსცა რაღაცნაირად თავისი განკარგულება, რომ სასულიერო პირებს და მთავრებს მოგვიწოდა, რომ რაღაცნაირად გადავდივართ კიდე არ კიდე უნებლიეთ გადავდივართ შეურაცხყოფაზე რაღაცა ადამიანები ვართ და რომ გიჩქმეთ კაცი ადეკვატური საქციელს ღებულობ. მართალია ეს არ გეკადრება, მაგრამ მე ასევე ვარ, მე არ მინდა რომ წავე ვიყო, მაგრამ როდესაც ასეთ ჩქლეტას აკეთებს და ეკლესიას ხელს დაუხნევ, ცოტა სამარცხვინოზე ეს ყველაზე რბილად სამარცხვინო რას ქვია ეკლესიას. თან წინა გადაცემებს შეამბობ, რომ მე ვინა ვარ, რომ მე ეკლესიის და მღვდელმთავრების აზრი განვიკითხო და უცებ მეორე დღეს ამოდიხარ და უცებ მეორე დღეს წითელ ბარათს გვიჩვენო, ხო? ქმედება სად არის პარალელი ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ეს რაღაცა შეურაცხყოფა, აი პიროვნული შეურაცხყოფაც არის და ეხლა მე ვერ გავმიჯნავ ჩემში საზის მიტროპოლიტა და საზის პიროვნება. მე ამას ვერ გავმიჯნავ, ეს ერთადაა ხო შეწყმული. კოკასაშინა რას არის იგივე გადმოდინდება. აი არ გინახავს რომ ადამიანს შეხედავ არ მოგწონს და ნუ მიზეზზე ხარ რაღაცა. აი დაახლოებით გამოდის რომ მასში ეკლესია საერთოდ არ ზის და როდესაც გონიერებას უხმობს, იცის რომ ეს სუდია და მალავს, მაგრამ როდესაც უკვე ასე რომ ვთქვათ მარწუხებს და გაუშვებს კონტროლის მარწუხებს, მაშინ უკვე ის ამოდის რაც და რაღაცა თუ გინაგერ ქვაში გამოხატა რომ უსახური შედალუცილო შენამდე იდგა ეს და მაგისი შემფასებელის და მაგისი არქიტექტორის და ივან გაიარა თავისი არქიტექტურა გაიარა სულ ყველაფერი და დამტკიცებულია ის და შენ
როამბობ უსახური ვიზე ეგ ხარ ხო მინიმალურად დაანებე რა თავი ამ შეფასებას რა მაგრამ არა იქ სხვა რაღაცა აწუხებს სხვა რაღაცა სიძულვილის ტოლფასი რა სიძულვილის ტოლფასი იმიტომ რომ გეუბნებით ქალბატონ სალომო აი აბსოლუტურად ეკლესიის როლი არიცის აი არც წინა ისტორიაში არც დღევანდელში ნამდვილად ვერ ხედავს მას როგორც გითხარი გონია რომ ეს არის რაღაც ინსტიტუტი რაღაც დანართი ბრძოლა დაგიქვით მეუფეო ეს ყველაფერი როდესაც ასეთი განცხადებები მოისმინეთ ფაქტურად ბრძოლა არის გამოდის ეკლესიის წინააღმდეგ ეს ბრძოლა ესე იგი შენ ეკლესიას გინდა კუთხეში დააყენო და რა არის ახლა ეკლესიის კუთხეში დაყენება რა არის ახლა მეუფეო არ გიფიქრიათ თქვენ ამბობთ რომ ეს არის ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ როდესაც არჩევნების წინ პრეზიდენტობის კანდიდატი რომელსაც ხმა უნდა მისცეს მრევლმა მიდის ასეთ დიდ რისკზე და როგორც თქვენ ამბობთ იწყებს ბრძოლას ეკლესიის წინააღმდეგ რეალურად ის ხომ აცნობიერებს ამ რისკს რომ შეიძლება ეს იყოს საბედისწერო შეცდომა რომელსაც ის დაუშვებს. Როგორ ფიქრობთ ის მარტო მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას? ხომ არ ფიქრობთ რომ ის შეიძლება უბრალოდ წახალისებული იყოს? ანუ ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა შეიძლება კიდევ უფრო ღრმა ფესვები ჰქონდეს და მის უკან ბევრად უფრო გავლენიანი ადამიანები იდგნენ. ფაქტურად ახლა რაც უეჭველი არის ასეთ ადამიანებს ყოველთვის ყავს ფსიქოლოგები და ყოველთვის ყავს მრჩევლები როდესაც თუ არ აყავთ ერთ მათთვის კიდე საშინელება არის როდესაც მრჩეველი ყავთ ზოგიერთი პათაგანი აქცენტს აკეთებს როგორ თქვა ყველა მატარებელს ყავს თავისი გზავრი ყველა ნაჭერს ყავს თავისი მყიდველი ესე იგი არის ვიღაცები რომელსაც ასეთი განცხადებები მოწონთ და ლექტორატი ესე იგი ესეთი იმ ლექტორატზე მუშაობენ. მაშინ და უყურეთ ყველაზე ზიგრა არის. მე ერთ-ერთი ბოდიში გიხდიან. და რჩება რა იცი სახალხოთ გაგლანძღენ. ერთ-ერთი ბოდის და აი იცით რა და იცის რომ შენ ერთ-ერთი მას შეიწყლარებ და აპატიებ. მეუფეო შტურმი ამ შემთხვევაში სასულიერო პირებზე და ეკლესიაზე პრეზიდენტობის კანდიდატის მიერ დაიწყო მას შემდეგ რაც თქვენ ძალიან მწვავედ გააკრიტიკეთ ხელისუფლება. გააკრიტიკეთ მარიხუანას კანონპროექტის გამო და ჩვენ ვნახეთ ქუჩაში გამოსული ათასობით ადამიანი და რეალურად ეკლესიის მიერ ხელისუფლებისათვის ნაჩვენები წითელი ბარათი. ხომ არ დაგრჩათ განცდა რომ ეს ყველაფერი იყო უკვე პასუხი იმ პროტესტისთვის რომელიც თქვენ გამოგხატეთ და მინიშნება რომ თუ ასე გააგრძელებთ მაშინ ორმხრივი ცეცხლი იქნება გახსნილი. ფაქტურად ფაქტი ის არის რომ დაფიქრდნენ, ჩაფიქრდნენ და ასე ვთქვათ, ფუსფუსებენ ჩვენიდან რაც არის დასანახი, ეს არის რომ ჯიქურ აღარ მოდიან. გულწრფელად მითხარით მეუფეო, დაფიქრდნენ თუ შეეშინდათ? შეშინების რა კითხვა, ბევრმა მათმა იცის რომ ამ ვადის შემდეგ ის იქნება უბრალო მოქალაქე და მას შვილიშვილიც ეყოლება და როდესაც სკოლაში მივლენ და მიიყვარებენ შვილის იქნება თუ შვილიშვილს რაღაც თითით საჩვენებელი იქნება როგორც ერის ისტორიაში რაღაც ცუდი მონაწილე და მე მგონია სინდისი ყველა ადამიანში არის და ეს სინდისი მაინც მუშაობს და ძალიან ათეისტი აი ძალიან თავზე ხელაღებული უნდა იყო ანდა ძალიან დავალებული უნდა იყო რაღაციდან აი მე აი რო ეს გააკეთო რა. არ გიჩნდებათ განცდა რომ ეს იყო დავალება, რომ ის შესრულებაც უბრალოდ სხვა არჩევანი მათ არ ქონდათ? ეს გამოჩნდება თუ რას გააკეთებენ აცი. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა გაავრცელა განცხადება, გვიან საღამოს გავრცელეს საუბარი იყო, მან მოგიწოდეთ ხმოვანებს, რომ პოლიტიკური შინაარსის განცხადებები არ გააკეთოთ. როგორ ფიქრობთ, რატომ გაავრცელა უწმინდესმა ეს მოწოდება და ხომ არ დაინახა რეალურად რისკი, რომ აი ეს ორმხრივი ცეცხლი, რომელიც იყო გახსნილი სალომე ზურაბიშვილსა და სასულიერო პირებს შორის რეალურად ძალიან ახლოს მიდიოდა ერთმანეთთან? კი. ნამდვილად ახლა კათოლიკოს პატრიარქი ნამდვილად ახლა ისი ყოველ შემთხვევაში ის ყოველთვის მოგვიწოდებს რომ ეს ხაზი რაღაცნაირად დაცული იქნას და სიმართლე გითხრა როდესაც როგორ თქვა ჩვენს
დროგადის და ხიზიანდებით ცოტა კარგავს ჩვენ თავზე კონტროლს და ძალიან ძნელია გამიჯნო სადაა პოლიტიკური და სადა მე ვარ პიროვნება მოქალაქე ვარ და ამ დროს ძალიან ძნელია მე გავმიჯნო მე ჩემზე არავის არ ჩამოურთმევია მოქალაქეური უფლება და მე ყოველთვის მაქვს ჩემი აზრის გამოხატვის ისა რასაც ქვია მოწოდებით მართალია შეიძლება ამბიონიდან ვერ მოვუწოდო კაც მაგრამ პირადი აზრი მე სულ ამას ხელს უწყობს თვითონ ქალბატონი ხელს ის უწყობს იმიტომ რომ ყოველ დღე რაღაცა ახალ მესროულება ყოველ დღე რაღაცა ისეც ამბობს რომელიც რო არ გასცე პასუხი არ შეიძლება და პასუხი რო გასცე პასუხს რა დავქცევთო ხო და ამიტომ ვიცაყავს ცეცხლი პირველი მან გახსნა მრჩეველი ვიცაყავს და ურჩიოს იმან რომ რაღაცნაირად აუაროს რა აგვიაროს რა გვერდი და ჩვენ ნაშენებ ეკლესიებს ნუ ეხება და ჩვენ ნაკეთებ საქმეს ნუ ეხება მან თავისი ილაპარაკოს და თავის წინაპრებზე ილაპარაკოს და თავისი წინაპრები გინდა გააკრიტიკოს გინდა ახოს სანაკებო რომლებიც ნამდვილად ყოლა არის და თავისი ცხოვრების დეტალები გააკრიტიკოს ჩემი მას რო აკრიტიკებს ისტორიას და ჩემ შეხედულებებს გასაკრიტიკებელის მეტი რა აქვს და ამიტომ ცეცხლი პირველი მან გახსნა ანუ პირველი თავდასხმა ეკლესიაზე ზურაბიშვილმა განახორციელა თქვენ როგორ აღიქვით მთელი ეს პროცესი როდესაც უსმენდით ამ განცხადებებს რა ვიცი პირველად როდესაც მან თქვა რომ მე ეკლესიაზე ახლა მე რა უნდა ვთქვა სადაც დავთავრები რაღაც სიმპათია დაიბადა გაიგე რომ მეთქი ადამიანი რომელიც სწორად მსჯელობს მაგრამ გაციებული არ იყო ეს გაიგე რომ მე რომ მოაყოლა ის რაც მოაყოლა როდესაც კონკორდატის დარღვევაში დაგანაშაულა და გითხრათ რომ თქვენ ვინ გეკითხებათ არა ესეთი მართლა ესეთი თემა არის ეს რომ მაგაზე ნუ ესე ცალსახა არის რომ ჩვენ ვართ მოქალაქეებიც გვეკითხება ძალიანაც კარგად გვეკითხება და ყველა სხვას რისი უფლება არ აქვს ის რომ სწავლობს თვითონ რისი უფლება აქვს იგი ისწავლოს და ყველაფერი ჩადგება თავის ადგილზე კი სწორია მე არ უნდა გავწე ჩვენ გვიწერია მარცხენა ლოყაში რო გაგარტყავენ მარჯვენა მიუშვირე მაგრამ შენ რას მეუბნები იცი მე რო გამარტყი და მე რო გაგარტყი შენ ხო გიწერია უფლება რომ არ გამარტყაო და შენ გიწერია უფლება რომ გამარტყა მეუფეო სალომე ზურაბიშვილმა ამავე განცხადებაში თქვა რომ როდესაც ის პრეზიდენტი გახდება ძალიან მწვავე რეაქცია ექნება სასულიერო პირების ჩარევაზე საერო ხელისუფლების საქმეებში როგორ ფიქრობთ რეალურად გადავა თუ არა ეკლესია და ხელისუფლება ურთიერთობის სრულიად განსხვავებულ ეტაპზე ეპოქაში როდესაც თუ პრეზიდენტი გახდება ზურაბიშვილი თუ მე ვიცი რომ არ გახდება და თუ გახდა მე ვცდილობ რაფრად ავტოვო საქართველოს და არ ვიცი რომ ის საქართველოში რატომ ასეთ რისკს აი იმიტომ რომ ვიცი მომიწევს რაღაცა ისეთების გაკეთება რაც არ შეეფერისება ჩემ სახეს და ჩემ ოფას ანუ რისკს ხედავთ მეუფეო რისკს ხედავთ მის განცხადებებში რომელიც რუსეთთან დაკავშირებით კეთდება უნდა რა თქმა ისი აზროვნება ჩემი ქვეყნისთვის სავსებით მიუღებელი. აზროვნება მისი ჩემი ქვეყნისთვის სავსებით მიუღებელია. რას ლაპარაკო? მე იმ საქართველოში არ მინდა, სადაც მასეთი აზროვნებით იქნება. თქვენ, როდესაც უსმენდით ქალბატონ სალომეს ომი საქართველოს დაიწყო, ჩვენ დავბომბეთ წინარე ქალაქები. რა განცდა გიჩნდებოდა ამ ყველაფრის შემდეგ? ახლა ის რაც ყველა საქართველოს. და სულად გამომივა და არ მინდა ახლა გასაგებია მაგრამ თქვენ მღვდელმთავართან დაკავშირებით მღვდელმთავართან ერთად მოქალაქეთ ბრძანდებით და შეიძლება გქონდეთ თქვენი პოზიცია მეუფეო ვერ აზროვნებს ახლა ახლა ეს ასეც რომ ყოფილიყო აი დაუშვათ აი ესეც რომ ყოფილიყო აი ყველა დონეზე რომ ყველა დონეზე ესეც რომ ყოფილიყო ეს არ უნდა ეთქვა საშიშია ძალაუფლება ასეთი პოლიტიკოსის ხელში რა დიდი დასკვნა უნდა ახლა ამას რომ ასე საშიშია ახლა რა მერე შეიცვლება აზრი ახლა არ გამختარა და ამაზე არის და რო გახდება შეეცვლება უკეთესობისაკენ აზრი
ახლა მე ნამდვილად არ მინდა ესეც რომ გავაკეთე რომ მაგრამ მართლა მე მართლა ვფიქრობ რომ იმ საქართველოში ცხოვრება არ მინდა სადაც შეიძლება თავშესაფარებით ხო საღაც რა არ მინდა რა იმ საქართველოში სადაც ესეთი ეს ეს რუსთავიორია ქვეყნის მთავარ არხზე თქვენ უყურებთ შაბათის კურიერს. დაკარგულია 6000 ამპულა მორფი, ნარკოტიკული საშუალება ბათუმის საზღვაო ჰოსპიტალიდან გაქრა. ექთანს და კლინიკის დამფუძნებელს ეძებენ, თუმცა ვერ პოულობენ. კურიერს ხელში ჩაუვარდა ხმაურიანი საქმის მასალები. დოკუმენტები დგინდება, რომ მორფის ამპულები სეიფიდან თვეების განმავლობაში ქრებოდა, თუმცა ყურადღებას არავინ აქცევდა. ეს თემა დღეს ისევ გახდა აქტუალური მას შემდეგ, რაც ხელისუფლება ჩვენ გვიმტკიცებს, რომ თუ მარიხუანას პლანტაციებს გააშენებენ დახურულ ზონებს ისე დაიცავენ, რომ გრამი კანაფიც კი არ გამოვა არალეგალურ ბრუნვაში, არადა დახურული სეიფიდან, სადაც დაცვაც არის და კამერებიც მორფის დიდი ოდენობა უბრალოდ გაქრა. დახურული სეიფი, სადაც ბათუმის საზღვაო ჰოსპიტალის პაციენტებისთვის მორფინი ინახებოდა, თანამშრომლებს ცარიელი დახვდათ. დიდი ოდენობით დაკარგული ნარკოტიკული ნივთიერების საქმეზე პოლიცია 44 წლის ლეილა ბასილაძეს ეძებს. საქმის მასალების მიხედვით სპეციალურ მედიკამენტებზე პასუხისმგებელმა ექთანმა ბასილაძემ კლინიკიდან 6000 ამპულა მორფინი გაიტანა და ქვეყანა კლინიკის დამფუძნებელ გოჩა ყულიჯანაშვილთან ერთად დატოვა. საავადმყოფომ გამოავლინა ეს ფაქტი და საავადმყოფოს მიერ იქნა გაცხადებული სამართალდამცავ ორგანოებში. საქმის მასალებით ირკვევა, რომ ექთანს ნარკოტიკული ნივთიერება კლინიკიდან უკანონოდ თვეების განმავლობაში გაქონდა, თუმცა ამ ფაქტის შესახებ ადმინისტრაციამ ან არაფერი იცოდა, ან არ რეაგირებდა. კურიერმა მოიპოვა ჩვენებები 6000 ამპულა მორფინის დაკარგვის საქმიდან. კლინიკის დირექტორი სამართალდამცველებთან საუბრისას ამტკიცებს, რომ დაკარგული მედიკამენტის შესახებ მხოლოდ გეგმიური შემოწმებისას გაიგო. გავეცი განკარგულება მაშინვე რომ შეემოწმებინათ შესაბამისი ჟურნალები და მოთხოვნის ფურცლები. დავიბარე ლეილა ბასილაძეც სიტუაციის გასარკვევა, თუმცა ის სამსახურში არ იმყოფებოდა და მასთან დაკავშირება ვერ შევძელით. ასევე სამსახურში ვერ ვიპოვეთ ჟურნალი, სადაც ბასილაძე აღრიცხავდა ნარკოტიკების მიღება ჩაბარებას. არ ქონდა გასაღები, რომლითაც გავაღებდით სეიფს, სადაც სპეციალური მედიკამენტები ინახებოდა. მოგვიანებით მის მეუღლესთან გოჩა ყულეჯანიშვილთან დაკავშირება მოახერხეთ, რომელმაც კლინიკაში სეიფის გასაღები მოიტანა. გითხრა, რომ ლეილა ვერ მოვიდოდა, რადგან შეუძლოდ იყო. ამის შემდეგ ყულეჯანიშვილმაც და ბასილაძემაც მობილურები გათიშეს და მათთან დაკავშირება ვერ ხერხდებოდა. როგორც წესი, ჩვენი კლინიკა თვეში 200-მდე ამპულა მორფს საჭიროებს. როდესაც დოკუმენტებს ვამოწმებდი, აღმოჩნდა, რომ 2017 წლის ოქტომბრის თვიდან მარტის თვემდე შესყიდული იყო 6300 ამპულა მორფინი. შესყიდვები სხვადასხვა დროს იყო განხორციელებული, რაც ჩემთვის ძალიან საეჭვო გახდა. ვინაიდან ამ რაოდენობის მორფი კლინიკას არასოდეს გამოუყენებია, აღნიშნული ვაცნობე დირექტორს დაიწყო გამოძიება. საქმის მასალების მიხედვით ბათუმის საზღვაო ჰოსპიტალს ნარკოტიკული ნივთიერებით ხელშეკრულების საფუძველზე კომპანია ვით ფარმა პლუსი ამარაგებდა. მედიკამენტების მიღება ჩაბარებაზე კი პასუხისმგებელი ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ლეილა ბასილაძე იყო. კომპანიაში ამტკიცებენ, რომ ექთანს ნარკოტიკული ნივთიერება თვეში ორჯერ კლინიკის ხელმძღვანელის ხელმოწერის საფუძველზე მიჰქონდა. იყო მცდელობა იმაში, რომ არ იცოდნენ ვიღაცებმა მაგის მიტანა. ხოდა ჩვენ ახლა გვითხრეს მაგიდა რომ გავიგეთ, იქ მივედით და ჩვენი ეგზემპლარები წავიღეთ დოკუმენტაციის. ხოდა ჩვენ რო ვაჩვენეთ რა დოკუმენტაცია მოქონდა იმას, ერთი პირი ჩვენთან ჩემბოდა და ერთი პირი უკან მიდიოდა. მთავარი ექიმის ხელწერით ხდებოდა. მინდობილობა და ყველაფერი. ვინ იყო მთავარი ექიმი ხო გახსოვთ გვარი? მაშინ? დიახ. მაგას ძირითადად იმას ხანთაზია წერდა ხალხს და ხანთაზრებულობდა იქ. ეს ქალბატონი რამდენად სწორი დოკუმენტაცია? აბსოლუტურად სწორი დოკუმენტაციით მოდიოდა. ორგანიზაციის ბეჭდით, მოთხოვნის ფურცელზე დირექტორის ხელწერით, რომ ამოწმებინებდა, რომ აი ამდენი ამპულა უნდა გაიცეს. არანაირი ეჭვის საფუძველი არ იყო დაცვის პოლიციის თანხლებით, რომ იქონდა დაცვის პოლიცია თვითონ დირექტორი უწერდა ხელს, რომ ჩავიბარე ამდენი ამპულა. ქონდა თუ არა ინფორმაცია კლინიკიდან დაკარგული მორფის შესახებ ადმინისტრაციას უცნობია. გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებაში საზღვაო ჰოსპიტალის დირექცია ამტკიცებს, რომ ლეილა ბასილაძე მარტო მოქმედებდა. ამ ვერსიას ისინი SMS მიმოწერითაც ადასტურებენ.
მივწერე ლეილას ტექსტური შეტყობინება, რომ მოსულიყო და პასუხი გაეცა თუ რა ხდებოდა. მიპასუხა, რომ ვერ მოვიდოდა და მომწერა, მე ვარ ყველაფერში დამნაშავე. ნარკოტიკებს ვიკეთებდი პირადად მე ყოველ ნახევარ საათში რამდენიმე ამპულას. ვაპირებ ჩავბარდე პოლიციას და დანაშაული ვაღიარო. ჩემს თავზე ვიღებ ყველაფერს, დღეს ძალიან ცუდად ვარ. არ მინდა ბავშვმა იგრძნოს, რაც ჩავიდინე. აღრეცხვის ჟურნალს ტყუილად ეძებთ მან, ყველაფერი არასწორია. თქვენ სანერვიულო არაფერი გაქვთ. მე ცხოვრება და შვილი დავკარგე. იქნებ სამშაბათამდე გაჩერდეთ და პოლიციას თავად ჩავბარდები. ლეილა ბასილაძე პოლიციაში არ მისულა და მიუხედავად იმისა, რომ 6000 ამპულა მორფინის დაკარგვის საქმეზე გამოძიება ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო, როდესაც ის საქართველოში იმყოფებოდა, ეგთანმა ქვეყნის დატოვება მაინც მოასწრო. კურიერის ინფორმაციით, ქალმა საქართველოს სარფის გამშვები პუნქტის გავლით დატოვა. საქართველოს თვით არ ამგონია ასიანობენ შეუძლია. ავით რაცა დააშავა სამსახურში და წავიდნენ ორივე. ლეილა ბასილაძე და გოჩა ყულიჯანაშვილი კურიერის ინფორმაციით თურქეთში იმყოფებიან. მიუხედავად იმისა, რომ საქმეზე გამოძიება უკვე 5 თვეა მიმდინარეობს, მათთვის ბრალი დაუსწრებლად ჯერ არ წარუდგენიათ. მათ მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა ოფიციალურად დაწყებული არ არის. შაბათის კურიერი ამით დასრულებულია. მადლობა, რომ გვიყურეთ. კვირის მთავარი ექსკლუზივებით პირდაპირ ეთერს ჩვენ დაუბრუნდებით ზუსტად 7 დღეში. ნახვამდის.